ბავშვების უფლებისა და მათი პირადი სივრცის დარღვევა ყველაზე მარტივია საბავშვო ბაღებში, ანუ იქ, სადაც პატარებს პრობლემების შესახებ საუბარი ნაკლებად შეუძლიათ. ინგა დავითაძე ერთ-ერთი იმ ბავშვის მშობელია, რომელიც მისივე განცხადებით ბათუმის მე-14 საჯარო ბაღში გეგმიური ანალიზების აღების დროს სხვა ბავშვების ანასრებით გააშიშვლეს. Როცა შევესწარე სხვა ოთახში სხვა ბავშვებს, როცა უკეთდებოდა ჩახტი მდგომარეობაში თანატოლებთან ერთად, უკვე მივხვდი ჩემი შვილი რა მაანერვიულა და რას აპროტესტებდა. Როცა ერთი მხარე საუბრობს, ეს არ იყო მტკივნეული, აქ მტკივნეულობაზე არ არის საუბარი. აქ არის პირადი სივრცის დარღვევაზე, იმაზე, რაზეც არ იცის ბავშვმა, რა პროცედურა უტარდება მას. Პირადი სივრცე არის ის სივრცე, რომელიც არის ჩემი კომფორტის ზონა. Da as komfortis zona imiza mikhebit tu ra garemoshi var itsvlebavt ragatsa sxeulis natilebis gamochena aris autslebeli ro gaketes pirat sivrtseshi vtkvat kho mashin rodesat ragatsa unarebi aris sajaro am unarebze shegulia tamamats visaubot da es unarebi sheileba svadasva garemoshi aktivrat ganakhortselot bolo dros ganitarebuli mouvlenebis ras batumis ertet bakhshi mokhta aris nateli magaliti imisa rom bavshebi bavshebs araghikvamen srulfasovan pironebebat რომლებსაც რომელთა ღირსებასაც პატივი უნდა სცენ. განსხვავებული პასუხი აქვთ მე-14 საჯარო ბაღში. ისინი დარწმუნებულები არიან, რომ ამ პროცედურით ბავშვებს ემოციური სტრესი არ მიუღიათ. ის პროცედურები, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ და ვატარებთ, ეს რა თქმა უნდა ნებადართულია ჯანმრთელობის სამინისტროს მიერ. ეხა იყო გაჟღერებული, რომ ინდივიდუალურად რატომ არ გაუკეთდა ესო? ვიფიქრეთ, რომ ცალკეულად გაგვეკეთებია, მაგრამ ცალკეულად ბავშვებმა იტირეს. ამიტომ თავი ჯგუფში და შევიყვანეთ. ჯგუფი რა თქმა უნდა გავყვეთ, გოგონები ცალკე, ბიჭები, ვაჟები ცალკე იყო და მასთან მასწავლებლები იყვნენ. ეს არ არის რაღაცა სამედიცინო მანიპულაციის შემცველი, რომელსაც ანთანხმობა ჭირდებოდეს. დაახლოებით ეს არის ისეთი პროცედურა, რომ ყველა ხელის დაბანაზე მშობელს დაურეკო და კითხო დღეს ეს შვილს დაუბანო თუ არა ხელი. სამედიცინო პროცედურა, რომელიც 7000-ზე მეტ ბავშვს უკვე ჩაუტარდა, ჯანდაცვის სამინისტროს განცხადებით ყველა ბაღში ანალოგიური მეთოდებით მიმდინარეობს. ნანა თედორაძე ბათუმის მესამე საჯარო ბაღის გამგეა. ბავშვების ერთმანეთთან დასწრებით გაშიშვლებას ის კატეგორიულად ეწინააღმდეგება. წლის განმავლობაში ერთხელ ან ორჯერ ჩვენთან შემოდიან ექიმები და ხდება ბავშვების გაკონტროლება. ამოყვავს ბავშვები, ჯერ გოგონები, შემდეგ ბიჭები, ისინი უცდიან დერეფანში მათ რიგს და თვითო ბავშვი შედის, ერთი შედის, მეორე გამოდის. მომხდარი ფაქტის გახმაურების შემდეგ მე-14 ბაღიდან სხვა ბაღში გადაიყვანეს ის პედაგოგი, რომელმაც მშობელს შვილის მძიმე ემოციური მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია მიეწოდა. ბავშვ მოაშორეს ის პედაგოგი, რომელთვის მისთვის იყო საყვარელი. თითქოს დააბრალეს იმას, რომ ვერ უმკლავდები ბავშვებს და უნდა გადაგიყვანოთ სხვა ბაღში. და თავად მესიჯი სხვა პედაგოგების, რომ აი, თუ კი მშობელს შეატყობინებ ბავშვის მდგომარეობას, როგორ არის ცუდად და შენ ვერ დაიმორჩილე მას, რომ არ უნდა შეატყობინო მშობელს, მესიჯი როგორ მოგექცევით შენ. ეს არის მესიჯი სხვა პედაგოგების მხრივ. ბავშვების სურვილების უგულებელყოფა, მათთვის თავისუფალი არჩევნის შეზღუდვა და საკუთარი შეხედულებების თავისმოხვევა ჩვენი ქვეყნისა და კულტურისთვის უცხო ნამდვილად არ არის. Თუ ბავშვს ჩვენ ყოველთვის ვექცევით უფრო ავტორიტარულად, ვთქვათ, ვასწავლეთ ბრძანებისადმი მორჩილებას, მუდმივად გვინდა, რომ ვთქვათ, დამოუკიდებელი არ იყოს და ყველაფერში ჩვენი აზრი მოვახვიოთ თავს, ხო? ამ შემთხვევაში ბავშვს არ აქვს გადაწყვეტილების, როცა იზრდება, ბავშვს გადაწყვეტილების მიღება უჭირს და ინიციატივის გამოხატვა უჭირს. გვეგონა, რომ ყოველთვის ბავშვი უნდა ყოფილიყო ჩვენი ზედამხედველობის ქვეშ, ყოველთვის ჩვენ კონტროლი უნდა გაგვეწია, მაგრამ რაც ნაბიჯ-ნაბიჯ პროგრამა შემოვიდა და საერთოდ მიწოდება და ურთიერთობა პედაგოგებსა და ბავშვებს შორის სხვანაირი გახდა, უფრო დემოკრატიული გახდა, უფრო მეგობრული გახდა და არ ავტორიტარული, ჩვენ ვაძლევთ ბავშვებს ამის საშუალებას და ვალდებულიც ვართ, რომ გავაკეთოთ. მიზეზი იმისა, რომ ბავშვებისთვის პირადი სივრცის დარღვევის ფაქტები ხშირად არ ხმაურდება პასიური მშობლებია, თუმცა ინგა დავითაძის მსგავსად არც ლელა კოტრიძე მიეკუთვნება მათ რიგებს. ის ამ შემთხვევაში უკვე მე-17 ბაღის აღმზრდელთან დაკავშირებულ პრობლემაზე საუბრობს. ამ პედაგოგის მუშაობის დროს იყო ბავშვი ყოველთვის მოუწესრიგებელი, ჭუჭყიანი, ყოველთვის მემალებოდა უკან და არ უნდოდა ბაღში შესვლა. შემოთავაზეს სხვა ჯგუფში გადაყვანა ბავშვის. მე ვფიქრობ, რომ ჩემი შვილი სხვა ჯგუფში არ უნდა გადასულიყო.
ისეთი არგუმენტები მქონდა მე, რომ პედაგოგი უნდა წასულიყო და ჩემი შვილი უნდა დარჩენილიყო. ხშირი არის მომართვიანობა, განსაკუთრებით ბაღებთან მიმართებით, მშობლების მხრიდან, რომლებიც სხვადასხვა სხვათა სახის პრობლემებზე მოგმართავენ, მათ შორის არის ძალადობის შემთხვევები. ბაღი ვალდებული არის, რომ მშობლის ინტერესებით დააკმაყოფილოს, მათ შორის მით უმეტეს, როდესაც მშობელი აქცენტს აკეთებს, რომ ბავშვის ინტერესები სათანადოდ არ არის დაკმაყოფილებული ბაღში. იცავენ თუ არა ბავშვთა უფლებებს საჯარო ბაღებში და არიან თუ არა კომპეტენტურები ადამიანები, რომლებიც ამ პასუხისმგებლობას იღებენ. იქ თუ ბავშვები ლაღატგრძნობენ თავს, კარგად ერთობიან, მხიარულობენ, ეს უკვე კატალიზატორია და მაჩვენებელია იმის, რომ ისინი უსაფრთხოდ და ლაღატგრძნობენ თავს. პედაგოგი უნდა იყოს აუცილებლად აღზრდელი. Უმაღლესი პედაგოგიური განათლება უნდა ჰქონდეს, მაგრამ რა თქმა უნდა, უპირატესობა ენიჭება თუ სკოლამდელი აღზრდის პედაგოგია. ყველა არ უკავს ფსიქოლოგიური განათლებით, შემდეგ გადამზადებული ზოგი ექიმია, ზოგი პედაგოგია, გადამზადებული ფსიქოლოგიაში. არსებული რეგულაციები და მათი აღსრულების მონიტორინგი არ იქნება საკმარისი ბავშვების სრულყოფილი განვითარებისთვის, სანამ ფახი მათთვის ისეთივე სასურველი გარემო არ გახდება, როგორიც საკუთარი სახლია. ჩემთვის როგორც მშობლისთვის საჯარო ბაღი უნდა იყოს მოწესრიგებული სისუფთავეს, ბავშვის იგენასთან დაკავშირებით. თითქოს ის თავის ოჯახშია. მნიშვნელოვანია, რომ ბავშვებსაც მოგექცეთ ისე, როგორც ვისურვებთ, რომ ჩვენ მოგვექცნენ, იმიტომ რომ ბავშვი ეს ჩვეულებრივად არის ადამიანი, რომელიც უნდა გაიზარდოს, პიროვნება ჩამოყალიბდეს და მის პიროვნების ფორმირება იწყება ძალიან პატარა ასაკიდან. შესაბამისად, მათაც უნდა მოგექცეთ აბსოლუტურად იგივე პატივისცემით, როგორც პატივისცემითაც ვისურვებთ, რომ ჩვენ მოგვექცნენ გარშემო მყოფები.